საქართველოს ნაციონალური ონკოლოგიური ცენტრის მონაცემების მიხედვით საქართველოში ბოლო 1 წელიწადში 7,000 კიბოს შემთხვევა დაფიქსირდა. ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია ქვეყნისთვის, რომლის მოსახლეობაც 4 მილიონ ადამიანს შეადგენს. ისიც ირკვევა, რომ ამ პაციენტების უმრავლესობა უფრო ახალგაზრდაა ვიდრე წინა წლებში. მათი ასაკი 55-დან 60 წლამდე მერყეობს. მათი უმრავლესობა ქალია. მაგრამ კიბოს მაღალი მაჩვენებლები ახალი რამ არ არის. კიბო საქართველოში 1986 წლის შემდეგ მომრავლდა, როდესაც ჩერნობილში, ქვეყნიდან 1500 კილომეტრში, უკრაინაში ატომური სადგური აფეთქდა. მომდევნო ერთ კვირაში რადიაციული ფონი საქართველოში 15000 ჯერ აღემატა ნორმას. ჩერნობილის კატასტროფამ საქართველოსაც სერიოზული დაღი დაასვა, განსაკუთრებით ეს გამოიხატა ლეიკემიებისა და ლეიკოზების საკმაოდ დიდ ზრდაში. და ეს მოხდა სწორედ 10-15 წლის შემდეგ ჩერნობილის კატასტროფის. ახალი ეკოლოგიური პრობლემები საქართველოში შარშანდელი სამხრეთ ოსეთის ომის შემდეგ გაჩნდა. კონფლიქტს უზარმაზარი ხანძრები მოყვა და უამრავი კანცეროგენული ნივთიერება მოხვდა ატმოსფეროში. საქართველოს ეკოსისტემამ სერიოზული დარტყმა განიცადა. ჩვენი მეცნიერების და ჩვენი სპეციალისტების გათვლით ის პირდაპირ და ირიბიზარ არის, რომელიც აი ამ მოვლენების შედეგად მიიღო ჩვენს გარემოს, ჩვენს ბუნებას არის დაახლოებით $1 მილიარდამდე. აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ დავუშვათ უბრალოდ დაითვალეს რესურსი, ხის რესურსი, რომელიც დაიწვა. იმ ხანძარს მოყვა მთელი ლოკალური ეკოსისტემის შეცვლა, ბალანსის დარღვევა. დაახლოებით 1000 ჰექტარი არის გადამწვარი, ამას სჭირდება ძალიან ბევრი წლები რომ აღდგეს. მაგრამ ისევე როგორც ჩერნობილის შემთხვევაში სრული მასშტაბით ომის ზემოქმედება ხალხის ჯანმრთელობაზე ჯერაც არ გამოვლენილა. კანცეროგენული ნივთიერებების მოქმედება დროში ძალიან ხანგრძლივია. ანუ ჩვენ არ მივიღებთ მის შედეგებს 1 და 2 წელიწადში. დაახლოებით 10 წლის შემდეგ სავარაუდოდ მნიშვნელოვნად გაიზრდება ავტიზებიანი სიფსივნეებით ავადობა. ჩვენ ისედაც სხვა კანცეროგენული ფაქტორების მოქმედების შედეგადაც ველოდებით, რომ 10 წლის განმავლობაში თითქმის გაუმაგდება კიბოთი ავადობა. საქართველოში ექიმები წელიწადში 4000-ზე მეტ ოპერაციას ატარებენ სიმსივნის ამოსაკვეთად. უცხოელ სპეციალისტებს ეს მაღალ მაჩვენებლად მიაჩნიათ. ექიმი აილენ ფლავიო ირლანდიიდან უკვე რამოდენიმე თვე მუშაობს ქართველ ონკოლოგებთან ერთად. What's very obvious here is that we're seeing cancers at a more advanced stage. So I feel that it's probably related to maybe less screening, less early detection of cancer, and maybe less opportunity in the past for treatment. So I suppose that's the thing that strikes me is that we're seeing some tumours at a later stage than we would normally expect to see. ექიმები განსაკუთრებით ქალებზე ნერვიულობენ. უფასო ძუძუ სკრინინგი ტარდება მხოლოდ თბილისში და არა ქვეყნის სხვა რეგიონებში და მხოლოდ 40 წელს გადაცილებულ ქალებს შორის. კვლევები კი ცხადყოფენ, რომ ძუძუს კიბო იმ ქალებს შორის, ვისაც სკრინინგი ჩაუტარდა 30-50%-ზე უფრო დაბალია, ვიდრე მათში, ვისაც პროფილაქტიკა არ ჩაუტარდა. სამწუხაროდ ძალიან ხშირია გვიანი მომართვების შემთხვევები. ხშირად პაციენტები აგვიანებენ და მომართავენ უკვე მეტასტაზებით ან რეციდივებით, საკმაოდ გავრცელებული დაავადებით, როდესაც მკურნალობა გაცილებით უფრო ნაკლებად ეფექტურია სამედიცინო თვალსაზრისით და ამავდროულად საკმაოდ ძვირი ჯდება. ბოლო წლების განმავლობაში იმატა ფილტვის კიბოს რაოდენობა მათ ქალებს შორის, რადგან უფრო მეტმა ქალმა დაიწყო მოწევა. საქართველოში თითქმის ყველა მესამე ქალი ეწევა, როცა სულ რაღაც 20 წლის წინ ქალების მხოლოდ 4% ეწეოდა. მაკა მაღლაკელიძესთან ინახება უამრავი ფილტვის კიბოთი დაავადებულის ანკეტა. ის ამბობს, რომ სიგარეტის ბოლი არა მარტო ყველაზე მნიშვნელოვანი კანცეროგენული ფაქტორია, არამედ ყველაზე ადვილად მაკონტროლებელი. სამწუხაროდ საქართველოში ძალიან დიდი რაოდენობა მოსახლეობის ეწევა. ერთ-ერთი ფაქტორი კიდევ არის ის, რომ თუ სტატისტიკურად ადრე ფილტვის კიბოთი ავადდებოდა გაცილებით მეტი, ანუ შეფარდება იყო 10 ერთთან მამაკაცი ქალზე. დღესდღეობით ალბათ ეს გამოწვეულია იმით, რომ ქალთა მოსახლეობა საკმაოდ აქტიური მწველია საქართველოში, ქალებშიც ფილტვის კიბომ ძალიან იმატა. და როგორია? ახლა უკვე თუ ადრე იყო 10 ერთთან, ახლა დაახლოებით 6 ერთთან მაინც არის. როდესაც სიმსივნე ადრეულ სტადიაშია, ექიმები როგორც წესი რემისიის გარანტიას იძლევიან, მაგრამ როდესაც დაავადება უფრო განვითარებულია, მათ მხოლოდ პაციენტის ცხოვრების გახანძრივება შეუძლიათ. დიაგნოსტიკის და მკურნალობის ახალი მეთოდები ამას უფრო აადვილებენ. სხვა ევროპულ ქვეყნებში უკვე რამოდენიმე წელია, რაც ამ წრფივ ამაჩქარებლებს იყენებენ, ხოლო საქართველოში ეს ჯერ ახალი ხილია.
რადიაციული ონკოლოგია მოწოდებულია იმისთვის, რომ სიმსივნური უჯრედები დასხივდეს მაღალი ენერგიის გამოსხივებით, რომელსაც აქვს საშუალება სიმსივნური ქსოვილის დაშლისა. დეპარტამენტი აღჭურვილია წრფივი ამაჩქარებლით, ორი ვარიანის ტიპის უახლესი წრფივი ამაჩქარებლით, მათი საშუალებით და სამგანზომილებიანი ეკლიფსის სისტემის დაგეგმარების გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია რომ მაქსიმალური დოზით დავასხივოთ სიმსივნური წარმოუნახნები, მაშინ, როდესაც კრიტიკული ორგანოების დაზოგვა, დაფარვა შესაძლებელია MLC-ით, ეს არის 120 ფირფიტისგან შემდგარი ვოლფრამის სპეციალური აღჭურვილობა, რომელიც ფარავს კრიტიკულ ორგანოებს. სიმსივნური უჯრედი რადიოთერაპიის შედეგად იცვლის თავის ფორმას, ზომას და ზოგიერთ შემთხვევაში იღუპება. Linear accelerators, which are very high energy X-ray machines capable of treating very deep tumours. Here in this department we have a CT scanner, and that is used for delineating the tumour which we want to treat to a high dose, but it also shows the normal tissues which we want to avoid, so we can do conformal high dose radiotherapy. So you have the advantage of being able to increase the dose to the tumour while at the same time reduce the dose to the normal tissues. And that's very important, because what we want is patients to survive after treatment of cancer and not to have any side effects. იდეალში ეს მეთოდი შეიძლება გამოიყენოს პაციენტების დაახლოებით 70%-მა, მაგრამ ის არ გადაჭირს საქართველოში კიბოს გავრცელების პრობლემას. წელს საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო 4 მილიონ ლარს დახარჯავს კიბოსთან ბრძოლისთვის, მაგრამ ეს არ არის საკმარისი თანხა იმისათვის, რომ კიბოს სკრინინგი ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდეს და გაუმჯობესდეს გარემო. ამისთვის საჭიროა, რომ დადგინდეს და ნეიტრალიზაცია მოხდეს იმ კანცეროგენების, რომლებიც შესაძლოა იყოს წყალში ან ნიადაგში. ხოლო მომავალ წლებში ექიმები ვარაუდობენ, რომ კიბოს გაუსწრებს გულის დაავადებებს და ყველაზე გავრცელებულ დაავადებად იქცევა.